გორის მუნიციპალიტეტის სპორტის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოში ახალი პროექტია მოქმედდა. სოფელ ხურვალეთის და ხურვალეთის დემნილთა დასახლების პატარებს საშუალება აქვთ რაგბი შეისწავლონ. პატარა მორაგბეებისათვის გორის მუნიციპალიტეტის შოთა ჩოჩიშვილის სახელობის კომპლექსური სპორტული სკოლის ბაზაზე შედგა ჯგუფი, სადაც ისინი კვალიფიციური მწვრთნელების ხელმძღვანელობით ივარჯიშებენ. Ო ახალი პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ბავშვებისთვის რაგბის შესწავლას. ჩვენ ჩამოვიყვანეთ ბავშვები საზღვისპირა სოფლიდან და დევნილთა ჩასახლებიდან. გვეხმარა სპორტული შოთა ჩოჩიშვილის სახელობის სპორტული სკოლის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი პურიჭამიშაშვილი. ფიქრობთ, რომ გორში და გორის რაიონში ახლო მომავალში უფრო განვითარებით რაგბს, ხელშეუწყობთ ახალი თაობის რაგბში ჩართვას, რაც გამოიწვევს ამ რეგიონში რაგბის პოპულარიზაციას და დაგვეხმარება სამომავლოდ ადგილობრივი კლუბების გაძლიერებაში. პატარები კვირაში რამდენიმე დღე გორის რაგბის სტადიონზე ივარჯიშებენ. საამისოდ კი ხურვალეთიდან გორში სპეციალურად მათთვის სპორტის სააგენტოს ტრანსპორტი იმოძრავებს. ამჟამად აღნიშნულ სექციაში 30-მდე პატარა სპორტსმენი მეცადინეობს. ბავშვები ძალიან დაინტერესებულები არიან, ძალიან მოწონთ რაგბი. მთლიანად ასე რომ ვთქვათ, რაგბში არიან ჩართულები, ნუ მოდიან, მეუბნებიან რაღაცას, მახსნევინებენ, ასე რომ ვთქვათ, ეს როგორ ხდება და აი ძალიან დიდი მონდომებით ვარჯიშობენ ბავშვები და ძალიან ბედნიერები არიან და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ესეთი მაგარი პროექტი დაიწყო. მე ძალიან მომწონს რაგბის ვარჯიში და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბავშვები ძალიან ჯანსაღ სპორტს მიყვებიან და ძალიან ძლიერი სპორტია. დიახ, ვიყავი სპორტით დაინტერესებული, მინდოდა რაგბზე სიარული და ჯანსაღი ცხოვრება და რავი, მე მომეც ამის საშუალება, რომ რაგბზე მოსულიყავი და მე ძალიან მიხარია, რადგან შეიქმნა ასეთი წრე და ბავშვებს აძლევს იმის მოტივაციას, რომ ივარჯიშონ და განვითარდნენ ამ მხრივ. მე ყველას მოუწოდებ ჩაერთონ ამ საქმიანობაში, რადგან ეს არის ჯანსაღი ცხოვრება, რომელსაც ყველა ადამიანი უნდა მიყვებოდეს და არის სპორტი, რომელმაც შეიძლება შენ ცხოვრება თავიდან ბოლომდე შეცვალოს. შეგახსენებთ, რომ გორში რაგბის სექცია რამდენიმე წელიწადია არსებობს და ახალგაზრდების ჩართულობაც მასში მსარდია. სპორტის და რაგბის განვითარება მრავალ მხრივ მნიშვნელოვანია და ამ თვალსაზრისით ცდება სპორტის ცალკეული სახეობის განვითარების ფარგლებს.